თავად ევროკავშირიც გვეუბნება, რომ უფრო დაჩქარებული ტემპით წარმართავთ სამართლიანი არჩევნების ჩატარებისა და ქვეყნის დემოკრატიულ დასავლურ კურსზე დაბრუნების შემთხვევაში მოლაპარაკებებს საქართველოსთან. ეს სერიოზული კომპონენტი არის ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის პერსპექტივისთვისაც, სამშვიდობო პოლიტიკის უფრო ეფექტური რეალიზებისთვისაც, ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის. თქვენ ამხრივ სერიოზული გამოცდილება მათ შორის საერთაშორისო ორგანიზაციებში მუშაობის გაქვთ. ამ კუთხით რო შევხედოთ მთელს ამ დინამიკას, განვითარებული პროცესის როგორ შეაფასებთ? Ну, ჯერ ერთი კანდიდატის სტატუსის მონიჭებით და მე მინდა გავახსენო მაყურებელს, რომ თვითონ ევროპელების შეფასებით ეს კანდიდატის სტატუსი მთავრობას კი არა, ხალხს მისცემენ. სხვადასხვა გარემოების გამო, გეოპოლიტიკური მოსწრებით მათ შორის, ეს არის უკვე ძალიან სერიოზული გზავნილი, რომ არა მხოლოდ საქართველო, არამედ მთლიანად სამხრეთ კავკასია იქცევა ევროკავშირის და არა მხოლოდ ევროპის ინტერესებში. ანუ ეს შეიძლება გახდეს ევროკავშირის სივრცე. აქედან გამომდინარე ყველა შედეგი და სინამდვილეში ეს არის გარანტიები ჩვენი მშვიდობის, უსაფრთხოების, კეთილდღეობის და განვითარების პერსპექტივების. და ეს კარი ახლა იმდენად ეს მიზანი იმდენად ახლოს არის, რომ ვინც ვატარებდით მოლაპარაკებას ევროკავშირთან სხვადასხვა ეტაპზე ჩვენი ასე ვთქვა თანამშრომლობის განვითარების, ეს აბსოლუტურად ფანტასტიკური და დაუჯერებელი შესაძლებლობები ახლა, მაგრამ ჩვენ სამწუხაროდ ეხლა ვიმყოფებით აი ძალიან უკიდურეს დაპირისპირების სპირალში ეხლა, და ან ჩვენ მივიღებთ ამას და გავაკეთებთ ჩვენ ნაბიჯებს გადავდგამთ იმისთვის, რომ ამიტიროთ, ან და მაშინ ძალიან თურმგომარეობაში ჩავარდებით. ამას მე ყოველჯერზე ასე ვლაპარაკობ და ჩვენ გვესმის ახლა ქართული ოცნებიდან რა, რომ ჩვენ გვაშანტაჟებენ, თუ მოსაცემია მოგცენ და ეს იქნება ნამდვილი პარტნიორი, მაგრამ თაკ მე იმაში მდგომარეობს, რომ შენ რომ მოგცენ რამე, როგორც სტრატეგიულ პარტნიორს, შენ უნდა იზიარებდე ფასეულობათა სისტემას, თანამშრომლობის პრინციპებს. ამას გვეუბნება ევროკავშირიც და ამას გვეუბნება ამერიკის შეერთებული შტატებიც, რომ თუ ვიქნებით ამ სივრცის, დემოკრატიული ცივილიზებული სივრცის ნორმალური სანდო პარტნიორი, მაშინ რა თქმა უნდა ჩვენ 5-7 წელიწადში შეიძლება არნახულ პროგრესს. ვაი, მაგას უკვე ნახტომი, არა ნაბიჯები, არამედ უკვე ნახტომი ქვია ისტორიული. ნახტომი და ეს ნახტომი ჩვენ უკვე დადასტურებულია სხვა ქვეყნების მიერ ახლა. კი, და სამწუხაროდ ახლა ვართ რუსულ ხაფანგში, რომელშიც რატომღაც სამართალი რას მაგონებს, თითქოს რა ვართ რაღაც ჭაობში და რაღაც უხერხულ მოძრაობებს ვაკეთებ და იმის მაგრამ ამ ჭაობიდან ამუძრეთ პირიქით უფრო და უფრო ხელს გიწვდის ამ დროს შენი მეგობარი, გეუბნება რომ მოდი ამოგიყვან და მოგეხმარები და არა მე ამ ჭაობში მირჩენია ღრმა ჩაფლობა. მადლობა ბატონო ალერი და გიორგი, სხვა შორის მინდა და მეკითხა, თუგნევად ბატონო ალერი, თქვენ როგორც ასე ვთქვათ, უფრო მეტი დიპლომატიური გამოცდილების ადამიანი, მაგ დღეს დაისვა არა ერთი შეკითხვა, როდესაც ჩვენი ქვეყნის პრემიერ-მინისტრი ვიხილეთ ირანის პრეზიდენტისა და საგარეო საქმეთა მინისტრის დაკრძალვის ცერემონიაზე დასწრებ. თავისთავად სახელმწიფოსადმი, თუმეტეს რეგიონალურ მეზობლისადმი გამოხატვა რაღაც სამგლოვია, რომ სამძიმრის ამაში არაფერი აბსოლუტურად ნორმალურია, ხო, მაგრამ აქაც არსებობს გარკვეული რანგები, ხო, სახელმწიფო დიპლომატიური ვიზიტის. აი საქართველოს პრემიერი უმაღლეს დონის სულ რამდენიმე ადამიანი იყო ჩასული, ფაშინიანი იყო სხვა შორის ჩასული, მაგრამ ირანის და სომხეთის ურთიერთობა სტრატეგიული ხასიათის არის და გასაგებია. აი საქართველოდან პრემიერი უნდა ჩასულიყო თუ არა, თუ შეიძლება და მაგალითად ეს საგარეო საქმეთა მინისტრის ან პარლამენტის თავმჯდომარე. ნუ ხა ჩვენ თუ სერიოზულად ფიქრობთ იმაზე, რომ ჩვენი მთავარი სტრატეგიული პარტნიორები არის ამერიკის შეერთებული შტატები და ევროკავშირი და შესაბამისად თუ მოვიზერებთ საკუთარ თავს ამ სივრცის ბუნებრივ ნაწილად, რა თქმა უნდა შეიძლება და პროტოკოლურად სავსებით მისაღები, მაგრამ სხვა ფორმის მოძებნა, მაგალითად საგარეო საქმეთა მინისტრის ასულიყო ან იგივე პარლამენტის თავმჯდომარე. და ბატონ პრემიერ-მინისტრს შეეძლო აქ გამოეხატა თავისი დამოკიდებულება საელჩოში მის. აქაც გამოხატა და იქაც გაფრინდა. ხო, ანუ აქაც გამოხატა, ხო, მაგრამ გასაგები. Ну, რამდენად ეს დღეს რთული მისაღები.